Bunun da hepsi Bauchi. Rulo çalma. Sen zarma ne bakayım mı? Hepsi Bauchi. Ne tekst var ya? Kvasi ismosan. Ემინდა ყოლას მიულოცო დღევანდელი დღე, განსაკუთრებით პირველ კლასელებს, თუმცა ეს არის მათი ცხოვრების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პერიოდი. ადამიანი აქ ცდილობს მიიღოს ეს განათლება, რაც შემდგომ ცხოვრებაში გამოადგება. ყოლას ესეთი საინტერესო მომენტი არის პირველ კლასელებს და მათი მშობლებისთვის, ასე რომ გულოცავთ დღევანდელ დღეს და უსურვებ ბავშვებს კარგ სწავლას და კარგ მომავალს. ძალიან მნიშვნელოვანი დღე არის, ახალი სასწავლო წლის დაწყება არის, ჩვენ მიულოცეთ მოსწავლეებს, ძირითადად პირველ კლასელებს, პედაგოგებს. ძალიან მნიშვნელოვანი არის ზოგადად ქვეყნისთვის, რომ ძალიან ესეთი განათლებული, მოტივირებული ახალგაზრდები იზრდებოდნენ და ქვეყანა ამისთვის ყველაფერს აკეთებს.